ორშაფათი, ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენ საოცრად პოზიტიურ და ასეთ შეიძლება ითქვას ლეგენდარულ ტალღაში ზეთან ვართ და ყველაზე მთავარი ის არის რომ დღევანდელ დღეს არაჩვეულებრივი ფანტასტიკური ტანდემი ყავს დუეტისა. ეს გახლავთ ბატონი კახა გოგიძე და ლაშა ღლონტი. ბატონებო და ქალბატონებო, აპლოდისმენტები თქვენ. როგორ ახართ ბატონებო? ხომ ხართ კარგად? კათა. სუ კათა ხო ხართ? კათა. სხვათა შორის აი ეს ტანდემი პირველად არის ჩვენთან მსახიობის, უბრალოდ მომღერალი მსახიობის და ნუ აი ეს საოცრად ქალაქური სიმღერების მექა ადამიანის, რომელიც ჩემთვისაც აი ესეც. არ თუ მომაგა. ნამდვილი სიმართლეა. აჩა და ხა, მე ვთქვი ახლა მაიდა, ახალი სურათი გეგედე იყო და ჩვენ ვისთანავარ თურმე. ასე გამოვიდა. გულსა შეულია მამნაირას ხა. როგორ ახართ ბატონებო? მიყვებით წინ კომუნიზმის გამარჯვებისკენ მივდივართ? არა, არა, არანაირი კომუნიზმი გამარჯვებისკენ. აუცილებლად კომუნიზმის შორს ჩვენგან ხითუ აქედან. აქედან. ახლა მოდი შენგან დავიწყოთ. ჩვენ დიდი ხანია ვიცნობთ ერთმანეთს, მეგობრობთ, ძმაკაცობთ, ვახლობლობთ. ყველაზე მთავარი შეკითხვა, ნუ წარდგენა შენ ნამდვილად არ ჭირდება, საიდან დაიწყო ეს ყველაფერი? კახა გოგიძიდან გამომდინარე. კახა ეს იყო პეტერბურგში 59 წლის წინ, 1970 წელს 30 სექტემბერს მე დავიბადე ქალაქ ახალციხეში, როგორც ახლა მოდაშია ნიუკასლში. ნიუკასლ. ხო და იმის მერე მოვდივარ და მოვიმღერი ურჯიციდან. ტექსტი როგორც ხო არ ვიცი არც ერთი მე. ჩემი სიმღერების ტექსტი არის ეს არის ტექსტი. ტრადიცია მოყვება. საქართველოს პატარე. აი ესე მაწამებს ხოლმე ჩემი მეგობარი ლაშა, რომ არ ვიცი ტექსტები და ისიცო. ხო და ორი ადამიანი ქალბატონი ნანებრეგვაძე და კახა გოგიძე ტექსტები. მე ძალიან მიხარია. რაი რაი რა. რაღაცით მაინც დგავარ ქალბატონ ნანებრეგვაძესთან ამ ლეგენდარულ. ხო და 59 წლის წინ ალბათ იმის შემდეგ სადღაც ერთი კვირა გავატარე ალბათ სამშობიაროში და იმის შემდეგ დამდგეს ურისებში და მზდიდა მთელი თეატრი. მერე ფეხზესი არ შევძელი უკვე მთელი ახალციხე მზდიდა და ასე ვიზდები და მოვდივარ და მოვდივარ. შემდეგ თეატრალური ინსტიტუტი. შემდეგ თეატრალური ინსტიტუტი ერთხელ, შემდეგ თეატრალური ინსტიტუტი ორჯერ. რა სამბობ კაცო? რა ხო აბარა, უნივერსიტეტი უკვე. უნივერსიტეტი და შემდეგ თეატრალური უნივერსიტეტი სამჯერ. და აი ასრულდა ოცნება. აი ასრულდა ოცნება, პირველად სამსახიობო ფაკულტეტი, მეორე დრამის სარეჟისორო ფაკულტეტი და ეხლა იმედია დავამთავრებ კინოსარეჟისოროს. ნუ გენიალური საბანკო რეგულაციების შემდეგ ცოტახნით შევაჩერე ჩემი სტუდენტობა და შემდეგ აჰა. გავაგრძელებ იმედია, აუცილებლად დავასრულებ. ბოლო კურსზე. ყველაზე აი თქვა შეიძლება ითქვას მეგა ნაცნობობა შენთან ქართული საზოგადოებისა იყო, ნუ არის ცოლის დაქალებიდან და ყველაზე მთავარი ეს პრეზიდენტის როლია, რომელსაც კაი ჩამოუყარს, კაი სმა, კაი მოკეიფეა და მითხარი რამდენად ახლოს არის ეს პერსონაჟი შენთან. ჩემთან აბსოლუტურად არ არის ახლოს, იცი, იმიტომ რომ ადრე ხო ახლოს იყო. ადრე შეგენაცვალე. ადრე იყო თუ იყო? ადრე ვიყავი პრეზიდენტი, აბა ეხლა ვარ. ადრე კი გენაცვალე, როცა ბერს ვავდი, ბერს ჭამდი, ბერს ვლოთობდი და ასე შემდეგ კი ნამდვილი საქართველოს პრეზიდენტი გახდით და ეხლა რაღაცა არ ვარ, იმიტომ რომ ეხლა ჩემ პერსონაჟთან საერთო არაფერი არ მაქვს, აბსოლუტურად საერთო არაფერი არ მაქვს. და რა გითხრათ რა? ალბათ ალბათ მაგიტო ვერასოდეს ვერ გავხდები საქართველოს პრეზიდენტი. თუმცა რა იდეაში ხარ უკვე აგერ? აი ხო, ახლა სერიალის მიხედვით ვარ. ლაშიკო, აი რამდენად ელასტიურია სიმღერაში კახა და აი რამდენად შეიძლება. მე გეტყვით ერთ რამეს, რომ კახა მღეროდა ალილოში, ძალიან ცოტა ხანი იყო, მაგრამ თავისი კვალი დატოვა. მე რაღაცა ალილოსაც სტაგნაციის პერიოდი ჰქონდა რაღაც პერიოდებში და დაემთხვა ეს გარდაცვალა. ხო, გურამი რო გარდაიცვალა, მე უკვე რაღაც ცოტა ხანი გაჩერებულები ვიყავი და ნუ კახა არ გაჩერდა და თავის გზას გაყვადა. მე მინდა ვთქვა, ფანტასტიკური პირველია. მე მინდა ვთქვა, რომ მე კახას შვილის ქორწილში მოვისმინე კახას მიერ ნამღერი ანაგურელო, ჩვენი მიშა ჯონიშვილი ეუბნებოდა მეორე ხმას, მე ასეთი რამ, რამინ მიქაბერიძის მერე
აი შეიძლება ისიც ხარ რომ ამინ მიქაბერიძემ თავისებურად იმღერა და კახა გოგიძის ანაგურელო ჩემთვის ჩემ ცხოვრებაში რამოდენიმე ეტაპი დარჩა გენიალური მომღერლების ნამღერი რომელიც არაზრდოს არ წაიშლება და ერთ-ერთი არის კახას ნამღერი ანაგურელო რომელიც იყო საოცრება ეხა შვილის ქორწილი იყო და უბედნიერესი იყო და კიდეს ხნაირად იმღერა და ტექსტიც იცოდა რაც ყველაზე მთავარია და ისეთი ნამღერი იყო რომ აი რო დაგამახსოვრდება მთელი ცხოვრება მსოფლიო რეკორდი დაამყარა ჩემთვის იმ საღამოს ამ ადამიანმა. გენიალური რადიოსვენელებო, უბრალოდ არჩანს თორე ისეთი წითელი რა ჩემზე მოუკიდებს სიგარეტს. ესე იგი ფაქტურად შეიძლება ითქვას რომ ეს კაცი უფრო მომღერალია ვიდრე მსახიობი? Ну, მე თუ მკითხავთ ორივე თანაბრად არის რა. ესე იგი სწორად გამომიცხადებია. მომღერალი ამ სახიობი არა, არტისტი. არტისტი, მაგრამ ფართო საზოგადოება მიცის კიდე რომ უფრო სწორად ჯერ მჭიდრო საზოგადოება მიცის უკვე რომ შენ საკმაოდ ძალიან მაგარი რეჟისორიც ხარ. ამ თემაზე აუცილებლად ჩვენ ვისაუბრებთ. ეხლა რეკლამის დრო გვაქვს და რეკლამის შემდეგ, ну, ლაივით დაუბრუნდებით ლაშიკო ღიმილიანი რო ხარ როგორ მიხარია ეცი? გენაცვალე და შენი ბანი აუცილებლად გჭირდება. შენ ვიცი რომ გენიალური. თუ გამომივიდა, რა ვიცი, ნახოს კი გამომივიდა. გაჩერდი ეხლა.